ჩამოწერი ბუზ-კვერცხის ანბოქსინგი. ესე არ იყიდება მაღაზიაში ბუზ-კვერცხები. შეგიძლიათ მთლიანად შეიძინოთ, მაგრამ ესეთი შეფუთვით არა. აი ესე ილაგავს. აი რა საყვარლები არიან. გინაცვალეთ ბუებო. პირველი. რა საყვარელი ბრელოკი პატარა ჩანტუკა ასაფულეა ხალხო. ვაიმე. M&M's არის. ჩემ ბროლიკებს არ შეეხო, თუ რომ ნომუსო იყო ხელებს მოგამტვრევ. შემდეგი. ვაიმე, ვაიმე რა ლამაზია! რა ლამაზია! ხალხო რა ლამაზია! ძალიან საყვარელი ბრელოკია. ო, რა არის ეს, ე? ვაიმე. კიდე ბრელოკი ჩანთაგიო? აიმე რა მაგარია. რა ბრელოკია, ბიჭო, ბიჭო, რა ბრელოკია? აი უყურეთ შიგნიდან როგორია? აი ისეთი პატარა ჯანტუკა არის. აი პატარა საფულეა, ხურდებს ჩაიყრით, აი რა ვიცი, რაც გინდათ იმას შეილაგებთ. სხვათა შორის პატარა პომადაც ეტევა. შემდეგი. ვაიმე, ეს დონალდ დაკი არ არის თუ რაღაც ეგეთი? აი რა ჩანთა არის, პატარა საფულე უფრო სწორედ. ნუ ჩემთვის პატარა ჩანთა არის. შემდეგი. აა! ესეთი მქონდა. უმაგრესია. ვაიმე, ვაიმე. აიმე დაწერეთ აქედან რომელი მოგწონთ და საბოლოოდ მერე რომელი მოგეწონება. შემდეგი. ვისაც ესეთები ამოგიოთ, ყველამ ჩაწერეთ ესეთი ვიდეო. ვაიმე დაწერეთ ხალხო რომელი ჯობია, ვაიმე აღარ ვიცი, თვალი ამიდუღდა, ტვინი ამიდუღდა. ჰუ, აღარ შემიძლია. შემდეგი. ვაიმე ეს რა ლამაზია. რამდენ ფერებშია, არ შემიძლია ამდენი რაღაცის ატანა. რა საყვარელია, გიორგი შეხედე როგორი ყურები აქვს. რა კაი ბრელოკია. და ბოლო. ე, ვაფშე, საერთოდ ვაიმე რა საყვარელია, გიორგი რა საყვარელია, იცი? აუ ეს ყველაზე მეტად მომეწონა, რა საყვარელი დათუჩა არის, შეხედე. ძალიან საყვარელი. გიორგი, დადე, დადე. აი მომწონს ეს. არა, ჩემია. ე.